195 საჯარო სკოლა, წარმოადგენს სპეციალიზებულ სკოლას, სადაც სწავლობენ 150-მდე სპეციალური საჯაროების მქონე მოსწავლეები. სკოლა ხდება ძალიან ბევრი ახალი მეთოდოლოგიით, ინოვაციებით, ახალი პროექტებით. წელს უფრო მეტი მოსწავლე შემოვიდა სპეციალური საგანძო საჯაროების მქონე სკოლაში და სკოლა შეხვდა ადაპტირებული გარემოთი და ადაპტირებული სახელმძღვანელოებით. ახალ სასწავლო წელს. შესაძლებლობის მქონე ფერი არის იასამნისფერი ფერი. ჩვენც გვინდა რომ საზოგადოება იყოს ინკლუზიური და გამოხატავთ აი ამ ბუშტის ფერით, ამ ყალსახვავით, აი ასეთ ინტეგრაცია საზოგადოებაში, საზოგადოთა თემის. წელს განსაკუთრებული წელი გვაქვს სკოლაში, ბევრი სიახლეები გვაქვს. ბავშვებმა იციან ეს და ელოდებოდნენ განსაკუთრებით ამ წელიწადს და ძალიან მოხარულები არიან, ძალიან ისეთი ერთმანეთს შეხვდნენ ძალიან თბილად, მასწავლებლები შეხვდნენ ძალიან გახარებულები, ბევრი სიახლე გვაქვს. აუტისტების კლასი გავხსენით ახალი, გვექნება დამატებითი სერვისი აუტისტებისათვის, ისე რომ ჩვენ შევეცდებით რომ ყველა ერი პირობები მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი ბავშვებს.